მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ გავხსნით Lucky Block-ებს, admin abuse იყო. სამწუხაროდ ვერ დავესწარი admin abuse და მეგობრებმა მაჩუქეს აი ეს Lucky Block-ები. იმიტომ ვერ შევედი, რომ ჯერ ესე მივთქვათ 11 საათზე იქნებაო, მერე 12-ზე და მერე პირველ საათზეო. და პირველ საათზე მე არ მეცალა და მოდი გავხსნათ Lucky Block-ები. ჭედავს რაღაცა ინტერნეტი, ბოდიშს გიხდით. და რატო არ ხსნის ამ Lucky Blocks? ჭედავს. არა უშავს და რა მომივიდა? სეკრეტი. მოდი ახლა შემდეგი სეკრეტ რაღა ადმინ Lucky Block-ი გავხსნათ, ის გავყიდოთ. აბა რა იმედია კაი რამე დავარდება. და უი როგორ დამავიწყდა ვიდეოს დალაიქება არ გავიწყდეთ და არხის გამოწერა, არ ვიცი თუ თქვი. მოდი ეს და ესეც გავხსნათ. 6-7-ი დავარდეს რა. იდი არა ბრეინროტ გუდი დავარდა. ახლა მოდი ლოსებზე გადავიდეთ. ერთი ლოს დაკო გვაქვს, დაკო ბლოქი გვაქვს ერთი მარტო. მიდი რამე კაი დავარდეს ლოსი. და არა ლოს თორ თუ გინოს თუ რაღაცა. მოდი ახლა კიდევ ლოსი გავხსნათ, ჯერ უბრალოები გავხსნათ და მერე ეს არის დაიმონდის მოჯადოებით. მოდი ახლა კიდე მეორე ლოს ადმინი გავხსნათ. და ლოს ორქალიტოს დავარდა. ახლა კი ლოს ადმინ ლაქი ბლოკი გავხსნათ დაიმონდის მოჯადოებით. და ძალიან დიდი თხოვნაა, რომ ავიდეთ 50 გამომწერზე და გამომიწერეთ და დაალაიქეთ ეს ვიდეო. ახლა მოდი ლოს ტაკო გავხსნათ. იმედია კაი რამე ამოვა და რა დაგვიგდო. რა დააგდო. ეს იქნება Lost რა ვერ წავ. ახლა მარტო secret lucky block-ი დაგვრჩა და მოდი ესეთი რაღაც ვითამაშოთ. თუ ვინ გამოისვამს რა ამოვა აი ამ secret lucky block-იდან გამოვიწერ მის სახელს. აბა რა დავარდა? თორთუგინით რაღაცა. ტორტუგინი დავარდა და აღარ მაქვს მეგობრებო lucky block-ები. და მეგობრებო გითხარით აღარ დამრჩა მეთქი lucky block-ები და რაღაცები ავაგროვე, ნუენთი დაიწყო რაღაც და ესენი lucky block-ი თუ რაღაცა კვერცხები ავაგროვე და მოდი აბა რა ამოვა. აქედან და მოდი ახლა შემდეგი ის გავხსნათ კვერცხი. აბა რა ამოვა? მგონი ედინდი თუ რაღაცა დამოვა და აი ეს ახალი ბრეინროტია. ალბათ. ბრეინროტ გუდია. აგენს ახლა დრო აქვს და რო გავადრო დაგიბრუნდებით. გავიდა უკვე ყველას დრო და აბა მოდი ეს ლაქი ბლოკი გავხსნათ. იმედია რამე კაი დავარდება. მიდი! აუ მეგონა ის ვარდებოდა თქო. სამი თავი რო ქონდა კურდღელი. მოდი ახლა ეს კვერცხი გავხსნათ და მგონი პატეო გამოვა თუ რა? მოდი გავხსნათ. ხო თქვი პატეო გამოვაო, რამდენ მილიონი? ვა 1 მილიონს იხდის. მაგრამ 1 მილიონიანი არ გვინდა. მოდი აბა ეს ვნახოთ. ვა, ესეც კაის იხდის. აქაც ეს თერსახური გამოვა. ანუ სახელები აწერია, რა ბრეინროტებიც ამოვარდება. მოდი ბუნი საჰურ. ბუნი ტრალალა, აქ ტრალალა გამოვა ბრეინროტ გუდი. ხო. ეს არის იასთერ სახური. აბა აქედან რა მოვა? მერია კაი რამე და ხო, ასე კაი კვერცხები იყო. აბა მეგობრებო, ნახვამდის ვიდეოს და ლაიქება არ დაგავიწყდეთ და არხის გამოწერა.